Άρα, ეს არის ისტორიული დღე. ნახეთ ჩვენი პიტალო. აი, პირველად ცხოვრებაში იყოს და 20 ლარი. მე რა? დღევანდელ დღე ჩაიწერეთ. დღეს არის 24 ივლისი 2014 წელი. 24. ხო და ანუ იმ ვიდეოში ვთქვით ბოზიაო, ბოზი კი ამარა ხანდახან ჯიგროს. აკადო ხბაში. აა, ნენი მოსაწყობელი ვინ არის ვიტო? მოდი აქ. That's just how I feel. That's just how I feel. Trying to reach the things that I can see. Man, stars on you, man. That's only care to let.